აბრამ დავითლიძე, პროფესიული განათლების მასწავლებელი, ვასწავლებ ზოგად მოდულს კომუნიკაცია ქართულ ენაზე. უკვე 5 წელია რაც პროფესიულ განათლებაში ვარ. 2020 წლიდან ვარ ამ კოლეჯში კონკრეტულად და ძალიან საინტერესო თავგადასავლები გადამხდენი აი ამ 5 წლის განმავლობაში. ბევრ პროექტზე ვმუშაობთ ხოლმე ერთად, იქნება ეს კომიქსი, იქნება ეს ანიმაციის შექმნა. სტუდენტები მაქსიმალურად ცდილობენ რომ ჩაერთონ ამ ყველაფერში. ჩვენი სასაუბრო ენა ძირითადად არის ძალიან მეგობრული, იმიტომ რომ სულ ვიძახი და ვამბობ ხოლმე რომ თუ სტუდენტთან მეგობრობას ვერ შეძლებ, მე უკვე გაგიჭირდება სწავლება, ამიტომ გვაქვს ძალიან უშუალო, თბილი ურთიერთობა, ძალიან ბევრს ხალისობ, ძალიან ბევრს თამაშობთ და აი ამ თამაშ სწავლებით საბოლოო ჯამში ვიღებთ იმ შედეგს, რომელიც თავიდან დასახული გვაქვს. ოღონდ ეს თამაში არ არის, რა თქმა უნდა, ტრადიციული თამაში, ჩვენ ვთამაშობთ ისეთ თამაშებს, რომელიც რაღაც კონკრეტული უნარების განვითარებაზე არის ფოკუსირებული, იქნება ეს აზროვნება, იქნება ეს, არ ვიცი, კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა სწორ დროს და რა თქმა უნდა, მთავარი, რაც თამაშთან ახლავს, ეს არის პოზიტივი და გარემო. თუ შენ მოახერხებ, რომ ჯანსაღი გარემო გქონდეს აუდიტორიაში, შემდგომ უკვე კომუნიკაციაც უფრო და უფრო პოზიტიური ხდება სტუდენტთან და შესაბამისად მასწავლებლისა და მოსწავლის ურთიერთობა არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ჩემი მთავარი მიზანი და ამოცანაა, რომ მომავალში მათ შეეძლოთ ჯანსაღი კომუნიკაცია, იყვნენ შემოქმედებითები. ამისთვის ჩვენ სწორედ ვიყენებთ იმ თანამედროვე მიდგომებს. ეს არის პროფესიულ განათლებაში პირველი კომიქსი, რომელიც პროფესიულ სტუდენტების მიერ არის შექმნილი. ეს მოვახერხეთ გრაფიკული დიზაინის მოსწავლეებთან ერთად და ამის იდეაც სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ მათი პროფესია დაგვეკავშირებინა მათ ჰობთან. შესაბამისად მივიღეთ პროდუქტი, რომელთაც ძალიან ვამაყობთ და ძალიან ვიხარია, რომ გვაქვს კომიქსი შუქნიშნების დასახლება. ახლახანს უკვე დავიწყეთ ანიმაციის შექმნაც, ჯერჯერობით მუშაობთ თვითონ იდეაზე, ისტორიაზე, რაც შემდგომ უკვე გაციფრულდება ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. საბოლოო ჯამში მივიღებთ პროდუქტს, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო და ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი 2025 წლის ბოლომდე უკვე დასრულებული იქნება. ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ სტუდენტების მომავლის დაგეგმვაში მეც მიმიწვის რაღაც წვლილი. ის გამოცდილება, რომელსაც აქ მიიღებენ, საბოლოო ჯამში უნდა დაეხმაროთ, რომ მომავალში საინტერესო რაღაცეების შექმნა და განახორციელება.